Am dronde ucnabir ceva vinii da titkmis 9 milioane lara ce pe se burgis conebam. Kidol matan ha 6 dreși unde da parostum ca axulebis buro muco dres da itro burgis cu nuli parte bis gamu tau supleba da conebis gada bareba. Mi uha da udim sa romarse bobs riski ahal ma plobel matan ha verga da iha do saham tipo burgis opisa bidan tanam shulab suko haris. Burgis ot obiect de axulebis buro dres erdrola dilis rvasa adze shevida. Dal kuli automan canebis sa sat obe me urne obe bide sheno ba nage bobe bi. Burgis gari dit probleme bishek na compania atusat rom. Საქონ მოქმედო მშენებლობებს და სარემონტო სამუშაოებს ახორციელებს უახლოეს თვეებში მას დასრულებული დასასრულებელი აქვს რაგბის 7 სტადიონი, საკონცერტო დარბაზი, საავადმყოფოები და თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი. აღმასრულებლების სამშენებლო კომპანია ბურჯის ცენტრალურ და რეგიონულ ოფისებში დილის 8 საათიდან შევიდნენ. კომპანიის თანამშრომელთა ნაწილს ტერიტორია იზოლები დაატოვებინეს. ნაწილი კი სამსახურში არ შეუშვეს. გამოყარეს. რაგიტრეს. არაფერი უკვე სახელმწიფო დაცვა იცავს, რომელსაც თქვენ თავის ფლები ხართ. მითხეს რომ შევამოწმოთ ტერიტორია აღწერეთო, ჩვენ არ უშვებდით უფროსობის განაგურებაში ვიყავით. მანამდე არავინ არ შემოუშვი, სანამ უფროსობა არ მოვიდა. Საახსრულებო ბიუროს თანამშრომლებმა კომპანიის ახალი მფლობელისათვის გადასაცემად მომზადება დილიდან დაიწყეს. დალუქეს ბურჯის სასაწყობე ფართები და შენობა ნაგებობები, რომელიც ორ აგვისტოს იძულების წესით აუქციონზე გაიყიდა. კომპანია ატომ, რომელიც წლების განმავლობაში იჯარით სარგებლობდა ბურჯის სასაწყობე ფართებით, გადაწყვიტა თავად შეეძინა ბურჯი აუქციონზე და 3.8 მილიონ ლარსაც ეხდიდა. თუმცა აუქციონი დღემდე უცნობმა კომპანიამ თუ კერძო პირმა მოიგო. ჩვენი ორგანიზაცია დაინტერესებული იყო შეეძინა აუქციონზე გატანილი ქონება ბურჯის. ჩვენ სამშენებლო საქმიანობისთვის ძალიან გვჭირდება ეს ტექნიკა და ეს უძრავი ქონება, სადაც ჩვენი საწყობებია განთავსებული და 8 მილიონზე მეტ ლარს, 8 მილიონ ლარზე მეც ვიხდიდით ამაში, თავაზობდით, თუმცა ვიღაცამ გადაიხადა უფრო მეტი. ბურჯის გაყიდვით პრობლემები შეექმნა ატუსას, რომელსაც ამ საწყობში 6 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სამშენებლო მასალები აქვს. აღსრულებლები ატუს თანამშრომლებს ყოფილი სამშენებლო მასალების გატანის უფლებას არაზრდებენ. საქველმოქმედო კომპანიაში ვარაუდობენ, რომ სახელმწიფოს მსგავსი ქმედებით შესაძლოა პრობლემები შეექმნას მიმდინარე საქველმოქმედო მშენებლობებს. რაგბის სტადიონებს რუსთავში, მარტყოფში, დიდიღომში, ბათუმში, ფოთში, ქუთაისსა და ასპინძაში, ასევე შეკვეთილი საკონცერტო დარბაზს, რომელიც 150 მილიონი ლარი ჭდება. ბათუმის ბოტანიკური ბაღის თანამშრომლების საცხოვრებელი კომპლექსისა და საჩხერის საავადმყოფოს მშენებლობებს, ასევე თბილისის ოპერის თეატრის სარემონტო სამუშაოებს. სიგარეტი არ მოწიონა, აი დაცვის თანამშრომლები. მეგობარო. ასეულობდნენ დაახლოებით 9 საათის განმავლობაში სამუშაო ადგილებზე დაბრუნების ნებართვას ბურჯის თანამშრომლები. ზოგიერთი მათგანი კი, ვისაც ტერიტორია იძულები დაატოვებინეს, პირად ნიუთებს ფეხსაცმელსა და ტანსაცმელს სიტყობდა. დღეიდან უმუშევართა რიგებს კომპანია ბურჯის 7 თანამშრომელიც შეუერთდა. უფარიგე და მეტი რა არა. გასეულები. ეპატონე ნოუდა მე. იქნებ დღეს არ მოდის ეპატონე, აქ იყო მე. Asta am șoferul. Trei, cu el ce o avem? Pulit, pulit, sica, amică. Pulit, sica. Ispulit, ce-a tolerat.